ირაკლი ღარიბაშვილი გვატყუებს, როდესაც ამბობს, რომ არც ჟურნალისტებს და არც არასამთავრობო ორგანიზაციებს არ მიუმართავთ მისი პრემიერობის პერიოდში განკარგულების გაცემის მოთხოვნით და ეს არის ტყუილი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვესაუბრეთ იმ რესპონდენტებს, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს და იმ ჟურნალისტებს, რომლებსაც ასეთი ტიპის პრაქტიკა ირაკლი ღარიბაშვილთან მიმართებაში ბევრჯერ ქონიათ და ყველა ჯერზე ღარიბაშვილმა მათ მთავრობის განკარგულებები, ანუ მის მიერ მოწერილი განკარგულებები დაუმალა. ასეთია მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაცია IDFI, რომელსაც უკვე რამდენიმე წელია დავა აქვს სასამართლოში ბიძინა ევანიშვილის მთავრობის მინისტრების წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში საუბარია გიორგი გახარიას წინააღმდეგ, თუმცა IDFI-ში პირდაპირ ამბობენ, რომ გახარიას შემდეგ ღარიბაშვილთანაც ასეთი პრაქტიკა ჰქონდათ, როდესაც ღარიბაშვილის მთავრობას მიმართეს განკარგულების მოთხოვნით, თუმცა ღარიბაშვილმა მათ საჯარო ინფორმაცია დაუმალა. გარდა ამისა, გელა მთიულიშვილია მთის ამბების რედაქტორი, რომელმაც ღარიბაშვილის მთავრობას მიმართა განკარგულების მოთხოვნით და მანაც ამ შემთხვევაში ინფორმაცია ღარიბაშვილის მთავრობისგან ვერ მიიღო. ფაქტები ყოველ შემთხვევაში არის საკმაოდ ბევრი, რომ ღარიბაშვილი მალავდა ინფორმაციას და ახლა ყოველ შემთხვევაში ცდილობს პრემიერ-მინისტრი დაამტკიცოს, რომ არ არის მანდატორული ხასიათის ასეთი ტიპის ინფორმაციის გასაჯეროება. სინამდვილეში არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ ღარიბაშვილი იტყუება და საჯარო და არღვევს კანონს, თავისი პირით ამბობს, რომ ის განზრახ არ აქვეყნებდა საჯარო განკარგულებებს, რომლითაც დგინდება ის თუ ვის აძლევს საქართველოს მთავრობა ერთლარად მაგალითად სახელმწიფო ქონებებს და რა ტიპის მოლაპარაკებებს აწარმოებს ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო ქონების გადაცემის ნაწილში კონკრეტულ პირებთან. სწორედ ამიტომაც ირაკლი ღარიბაშვილი არღვევს კანონს, არა მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობას, ასევე საერთაშორისო სამართლის წესდებაშიც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ ინფორმაცია, ასეთ ტიპის ინფორმაცია უნდა იყოს საჯარო და ხელმისაწვდომი ყველა ადამიანისთვის. ეს არის უკვე კანონმდებლობის დარღვევა და ეს არის არაკომპეტენტურობა. საჯარო ინფორმაცია ზუსტადად საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობა ზუსტადად რომ მანდატორული ხასიათის არის, ეს არის სავალდებულო. მან კიდევ ისაუბრა იმაზე, რომ მე პოლიტიკური ნიშნით თუ სხვა რაღაც დისკრიმინაციული ნიშნით არ გავცემდი საჯარო ინფორმაციას. ეხლა ამაზე უარესი რაღა უნდა ეთქვა. რაც შეეხება მთავრობის განკარგულებების მიღებას, არც ერთი განკარგულება არ გამოქვეყნებულა და ჩვენც არ მიგვიღია. ამაზე ჩვენ გვაქვს დავა სასამართლოში ჯერ კიდევ 2020 წლიდან. მედია თითქოს არ ითხოვდა ამ განკარგულებებს, რაც სიცრუეა და არ არის სწორი და სიმართლე. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მიმდინარე სასამართლო დავა მთავრობის ადმინისტრაციასთან 2022 წლის სექტემბერში უჩივლეთ სასამართლოში და აგერ უკვე 2 წელი უნდა გავიდეს, მე მგონი, სადაცაა და ჯერ პირველი სასამართლოს ხედვამაც კი არ ჩანიშნული. ქონდა ინფორმაცია მთავრობა მართლ პარტიასთან, მათ შორის პრემიერთან და სხვა მაღალი თანამდებობის პირებთან დაახლოებულ პირებს, ჯგუფებს, კომპანიებს, როგორ აძლევდა სიმბოლურ ფასად მნიშვნელოვან სახელმწიფო ქონებას, მილიონებად ღირებულს და როდესაც ასეთი ტიპის განკარგულებებს ვითხოვდით, ბუნებრივია ჩვენ მას არ გვაძლევთ. საქართველოს მთავრობის ყოფილმა მეთაურმა დღევანდელ პრესკონფერენციაზე აღიარა, რომ ის განზრახ, ასე ვთქვათ, არ აქვეყნებდა განკარგულებებს და მან გააგრძელა წინა პრემიერის პრაქტიკა და ამ პრაქტიკის შეცვლაზე არც უფიქრია ღარიბაშვილმა, ასევე დააკონკრეტა რეალური მიზეზი, რის გამოც ის განკარგულებებს არ აქვეყნებდა. ყოველ შემთხვევაში მისი ვერსიით, რომ მას არ სურდა ნაციონალურ მოძრაობას ეხილა მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. ფაქტობრივად ირაკლი ღარიბაშვილმა საკუთარი პირით თქვა, რომ ის კანონს შეგნებულად არღვევდა.